მოგესალმებით, მედია კავშირი ობიექტივი განაგრძობს პირდაპირ ეთერში ტელე და რადიო მაუწყებლობას თქვენ უსმენთ და უყურებთ სოციალურ თემატიკას. მე ჟურნალისტი ნათია მაზანაშვილი ვარ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ მემარცხენე ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი ბატონი სოსო შატბარაშვილი. მოგესალმებით ბატონ სოსო, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენთან ერთად. საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის ნათია. მივესალმები ძვირფას ტელემაყურებელს. Madloba studiyashi moçovisat. Didi madloba maqurebel shevaxsenev chveni studiis telefonis nomers 03-222-398-5 tken shegizliat dagvirekot pirdapir etershi ratkma unda sotsialur ekonomikur dgomareobasan dakavshirebit dagusat kitkhobi rayonebshi minda mimarto mosakhleobas rom dagvirekot radgan dges chveni gaetsemis didi natseli soflis meurneobas daetmoba da zalyan nishnolova sakitkhebze visaubrat batonsoso sanam sotsialur ekonomikur sakitkheb shevekhabit migebulia europarlamentshi rezolutsia რამდენიმე სიტყვით რომ შეაფასოთ, გისმენთ როგორ შეაფასებით? ძვირფასო მაყურებლებო და მსმენელებო, სულ ახალი ამბავია, ამიტომ სანამ ჩვენ სოციალურ ეკონომიკურ საკითხებზე გადავალ და მითუმეტე სოფლის მეურნეობის საკითხებზე არ შეიძლება მოკლედ არ შევეხოთ ამ ამბავს. ეს არის უაღრესად დამამცირებელი რეზოლუცია მიღებული საქართველოს მიმართ, ანუ პირდაპირ ნათქვამი ამ რეზოლუციაში რომ თქვენ ხართ მონები, ჩვენ ვართ ველმოჟები, ჩვენ ვართ თქვენი ბატონები და რასაც ვიტყვით, ის უნდა შეასრულოთ. ანუ ჩვენი სუვერენიტეტი აქ არის ფეხქვეშ გათელილი. გესმით, თქვენ კანონი მიღებული კი არა, დაინიცირებულია და პირველი მოსმენით არის მიღებული და მეორე, მესამე მოსმენამდე კიდევ გრძელი გზა არის და რა ამბავია ატეხილი, რომ კანონი არ მიიღოთ, არც კი განიხილოთ, შინარსშიც არ შეხვიდეთ, იმიტომ რომ ჩვენ ასე გვინდა. მათთვის ეს ყველაფერი შესაძლებელია, იმიტომ რომ მათ ქვეყნებში ეს მოქმედებს, ჩვენთვის თურმე არ შეიძლება. ამერიკაში ეს კანონი ამერიკულია, ჩვენთან ეს კანონი რუსულია. საფრანგეთში ეს კანონ პროექტი, ჯერჯერობით ისევ კანონ პროექტია, ფრანგულია, ჩვენთან რუსულია. ისრაელში ისრაელულია, ანუ ებრაულია, ჩვენთან რუსულია. ავსტრალიაში, კანადაში კანადურია, ავსტრალიურია, ჩვენთან რუსულია. რასაც უნდათ იმას იტყვიან, ენას ძვალი არ აქვსო, ზუსტად აი ამაზეა ნათქვამი. კი ბატონო, და მე მინდა დავიწყოთ, რა თქმა უნდა, იმ ძიმე სოციალურ ვითარებაზე საუბარი, რაც ჩვენს ქვეყანაშია. ბატონ სოსო, ძალიან ბევრი ღატაკი ადამიანი, რომლებიც თავ სოციალური დახმარებებით ირჩენენ, მოდის ისევ არჩევნები, ჩვენ ალბათ ისევ ნახავთ და შინაბულ სოციალურად დაუცველ მოსახლეობას, და მე ძალიან ხშირად მიჩნდება ხოლმე კითხვა, იმიტომ ხომ არ სჭირდება ამდენი სოციალურად დაუცველი ხელისუფლებას, სოციალურად დაუცველი ადამიანი, რომ უფრო მეტი ხმები დააგროვოს აი ამ შიშით, იმის შიშით, რომ თქვენ მოგეხსნებათ სოციალური დახმარება, თუ ჩვენ არ მოგვეცით ხმა და ასე შემდეგ. თქვენ ძალიან კარგად იცით, როგორ წინასაარჩევნო კამპანიას ატარებს ხოლმე ზოგადად როგორც ჩვენი ხელისუფლება, ისე ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ თავარ იარაღად იყენებენ შიშს ადამიანებში. ნათია, 30 წელიწადზე მეტია პოლიტიკაში ვარ და სულ იმისთვის ვიბრძვი, თუ რაიმე შემიძლია მე, ნუ ჩემი იარაღი არის სიტყვა, აბა მე ავტომატის ხელში დაჭერა არ შემიძლია, სიტყვით ვიბრძოდი ყოველთვის და ისე ვიბრძოლებ იმისათვის, რომ ქვეყანაში შეიქმნას საშუალო ფენა. ქვეყანა არსებობს დღეს, ბატონ სოსო, ქვეყანაში პრაქტიკულად არ არსებობს. ქვეყანაში როდესაც არსებობს საშუალო ფენა, ამ ადამიანების მართვა არის ძალიან ძნელი. აი მე დავინტერესდი სკოლაში, ისტორიაში ვსწავლობდით ხოლმე, რომ პირველად არჩევნები რომ დაინიშნა და პირველი არჩევნები დაინიშნა, ნუ პირველი პარლამენტი იყო, მოგეხსენებათ, ესპანეთში, შემდეგ ბრიტანეთში, იყო ქონებრივი ცენზი. მე მაინტერესებდა, რატო იყო ქონებრივი ცენზი. მე მაშინ ფიქრობდი და მასწავლებლებიც ესე გვასწავლიდნენ, რომ ქონებრივი ცენზი იმიტომ იყო, რომ მდიდრებს უნდა, მდიდართა ხელისუფლება უნდა ყოფილიყო. სინამდვილეში რა გაირკვა? მშიერი ადამიანი, ღარიბი ადამიანი ძალიან იოლად იყიდება, ძალიან იოლად არის მართვადი და ამიტომ იყო დაწესებული ქონებრივი ცენზი. მე ახლა იქითკენ კი არ მივდივარო, ისევ ქონებრივი ცენზი დავაწესოთ, მაგრამ მე მივდივარ იქეთკენ, რომ ქვეყანაში უნდა შეიქმნას ძლიერი საშუალო ფენა, რომელიც არ აიღებს არც კარტოფილს, არც ხავს, არც ზეთს, არც ფულს იმისათვის, რომ
ხმა მისცეს ამა თუ იმ პარტიას, კონკრეტულად ამა თუ იმ პარტიას. ამიტომ დღესაც იგივეს ვიმეორებთ მე და ჩემი თანამებრძოლები, ქვეყანაში სანამ არ შეიქმნება ძლიერი საშუალო ფენა, მანამდე ქვეყანა არ შეიძლება იწოდებოდეს მდიდარ ქვეყანად, საშუალო ქვეყანათაც არ შეიძლება იწოდებოდეს. მართალია ჩვენ ქვეყანაში ბევრი ძალიან დიდი ფულის პატრონია, მათ აქვთ ერთი პრობლემა, ფული სად შეინახონ? რომელ ბანკში დააბანდონ? ლონდონის ბანკში, შვეიცარიის ბანკში? და ქვეყანას რასარგებელი ანახონ, ამას არავინ არ ფიქრობს სამწუხაროდ. ბატონო, მე მინდა კითხოთ, რა მნიშვნელობა აქვს და რა მნიშვნელობა ჰქონდა ზოგადად ქვეყნისთვის, აი იმ ქარხნებს, ფაბრიკებს, რომელიც მუშაობდა, იმიტომ რომ ეს ადამიანები, რომლებიც იღებენ სოციალურ დახმარებას და თქვენ ბრძანეთ, რომ საშუალო ფენა ფაქტიურად არ არსებობს საქართველოში, თუ არსებობს ძალიან მცირე პროცენტით და მე ამაში აბსოლუტურად გეთანხმებით, თუმცა მე მინდა დავაკავშირო და პარალელი გავავლო აი სწორედ იმ ქარხნებთან და ფაბრიკებთან, სადაც ძალიან ბევრი ადამიანი დასაქმდებოდა, თუნდაც სოციალურად დაუცველი ადამიანი, ხომ? ჩვენ ძალიან ბევრი სხვადასხვა პროექტები მოვისმინეთ ხელისუფლების მხრიდან, რომ აი არ მოეხსნებათ დახმარება, ერთი წელი იმუშავებენ და შემდეგ ცოტა მოძლიერდეს ოჯახი და არ მოუხდით ჩვენ ამათ დახმარებას, თუმცა იცით რა, არ თანხმდებიან ადამიანები ამ სამსახურებს სოციალურად დაუცველები, იმიტომ რომ იციან, რომ არ არის ეს დაუშვათ გრძელვადიანი სამსახური და ისევ ურჩევნიათ, რომ აიღონ სოციალური შემწეობა. და ამით ქვეყანა მიდის უფსკოლისკენ, მიდივართ უკიდურესობისკენ, როდესაც 800,000-ზე მეტი ადამიანი ღატაკი გეყოლება და თავს მხოლოდ სოციალური დახმარებებით ირჩენს. ფიქრობ, რომ ძალიან ცუდ მდგომარეობაშია ქვეყანა. თქვენ როგორ ფიქრობთ? ბიძინა ივანიშვილის სწორედ ნომერ პირველი დაპირება იყო ქარხანა ფაბრიკების აშენება, ხალხის დასაქმება, წარმოების ამუშავება. ჩვენ ძალიან დიდარი ქვეყანა ვართ და ბევრი რამის გაკეთება შეგვიძლია. ჩვენ ყავს უნიჭიერესი ადამიანები, რომლებიც საზღვარ გარეთ მიდიან და იქ იყენებენ თავიანთ ცოდნას და სხვა ქვეყნებს ახმარებენ თავიანთ გამოცდილებას, ხომ? ანუ რა მნიშვნელობა აქვს სწორედ აი ამას, რატომ არ შესრულდა თუნდაც ეს დაპირება და ზოგადად აი სოციალურ ეკონომიკური კუთხით, რასაც ჩვენ გვპირდებოდნენ, თქვენ გახსოვთ, რომ მეოთხე წელი იქნება და ძალიან მაგარი წელი, მაგრამ სამწუხაროდ ეს მეოთხე წელი აღარ და აღარ დადგა ჩვენს ქვეყანაში, ხომ? აი რა მნიშვნელობა ჰქონდა და რა მნიშვნელობა აქვს დღესაც, თუ დაუშვათ გაიხსნება ფაბრიკა, ქარხნები და საქმდებიან ადამიანები, იქნება საშუალოზე მეტი ხელფასი, ისე რომ ადამიანმა თავი ირჩინოს და არჩინოს ასევე საკუთარი ოჯახი და არ იყოს იმ 60-ლარიან დახმარებაზე დამოკიდებული. საიდან უნდა დაიწყოს ხელისუფლება, ბატონო? აი სწორედ ეს არის, ქალბატონო ნათია, იმის გარანტი, რომ ქვეყანაში შეიქმნას საშუალო ფენა. წარმოება, მე იმ ადამიანთა კატეგორიას მივეკუთვნები, ვინც გარკვეული პერიოდი კომუნისტური მართლობის დროს იცხოვრა. მართალია მე სხვაგვარად მოაზროვნე ვიყავი, არც პარტიული ვიყავი, არც კომკავშირული აქტივისტი ვიყავი და მინდოდა, რომ კომპარტიის მართლობა დასრულებულიყო, საბჭოთა კავშირი დაშლილიყო, მაგრამ არ დანგრეულიყო. საბჭოთა კავშირი კი არ დაიშალა. საბჭოთა კავშირი სასტიკად დაინგრა და განსაკუთრებით დაინგრა ჩვენი რესპუბლიკა. აი მაგალითად ბელორუსი გადარჩა ნგრევას, აი მაგალითად ყაზახეთი გადარჩა ნგრევას. ჩვენს ქვეყანაში ყველაზე სასტიკი ფორმით დამარცხდა საბჭოთა მმართველობა და ძალიან ბევრი ქარხანა ფაბრიკა იყო ჩვენთან. მე სამიოდე, ოთხიოდე გიგანტს დავასახელებ. ეს არის რუსთავის მეტალურგიული კომბინატი, რომლის გარშემოც მთელი ქალაქი რუსთავია შენდა, ნუ იქ აზოტი იყო კიდე და კაპროლაქტამის ქარხანა და სხვა ბევრი რამე. ეს არის ქუთაისის ავტოქარხანა, სადაც თითქმის მთელი ქუთაისი იყო დასაქმებული და იქ ლითოფონის ქარხანა იყო და კიდე სხვა ქარხნები, პატარა ქარხანებს, ქარხნებს არ ვასახელებ და ეს ხო ზესტაფონის მეტალურგიული ქარხანა, ფეროშენადნობთა ქარხანა. აი ეს სამი გიგანტი. ამის გარდა უამრავი დიდი თუ მცირე ქარხანა იყო, რომელიც მუშაობდა, როგორც იტყვიან, გუგუნებდა და ძალიან ბევრი ადამიანსაც ასაქმებდა. ჩვენი ხალხი იყო დასაქმებული, მაგრამ ერთიც უნდა ითქვას, ეს ქარხნები და ფაბრიკები უშვებდნენ უხარისხო საქონელს. ამას ეშველებოდა, როდესაც წყობა ნორმალური წყობით, ანუ კაპიტალისტური წყობით შეიცვლებოდა და პრივატიზაცია მოხდებოდა ამ ქარხნების, მისი გადაიარაღება მოხდებოდა და გამოუშვებდა ხარისხიან პროდუქციას. გადაიარაღება და არა დაჭრა, დაჩეხვა
ჯართის სახით და თურქეთში ჯართად გაყიდვა. ნახეთ, გამდიდრდა მთელი ჩრდილო თურქეთი. ჩვენ ყველას გვახსოვს, ვინც თურქეთში გადავდიოდით, საბჭოთა კავშირი უკვე რო იშლებოდა და ხედავდით, რომ სამხრეთ თურქეთი კარგად მოწყობილი იყო, მაგრამ ჩრდილო თურქეთი უბედურ მდგომარეობაში იყო. არც გზები ვარგოდა, არც სახლები ვარგოდა, მიშენებები, მოშენებები, მოკლედ ქაოსი სუფევდა. აბა ახლა გადაბრძანდით ჩრდილო თურქეთში. ვინ იხეირა ასე ვთქვა? საბჭოთა კავშირის და კერძოდ საქართველოს ნგრევით, აქედან ფერადი ლითონის გატანით, აქედან თუნდაც შავი ლითონის გატანით, დაზგა ფაბრიკების კაბელების და ნუ აღარ ჩამოთვლი, ხო, ყველაფერი გაიზიდა, ყველაფერი გავიდა და რა შემოვიდა? სნიკერსი, კოკაკოლა, ჩიფსები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და იაფასიანი თურქული ტანსაცმელი, რომელიც მართლა გვაკლდა ჩვენ და გვინდოდა ჩვენი ხალხი ყოველთვის ცდილობდა, რომ კარგი ჩაცმული ყოფილიყო. საბჭოთა კავშირის არსებობის დროს არ შევცდები თუ ვიტყვი, რომ საქართველო იყო ყველაზე კარგი ჩაცმული ერი. კარგად ვიცმევდით ჩვენ და ცდილობდით, რომ ჩვენი ცხოვრება გაგველამაზებინა. აი ამაში გაიცვალა ეს ყველაფერი და გამზადებული ქარხანა, ფაბრიკები, ჩაის მრეწველობა. ნათია, მე ხომ ახსოვს გურიაში და სამეგრელოში. საქართველო იყო ერთადერთი ქვეყანა, საიდანაც გადიოდა ჩაი და ჩაის კულტურა ჰქონდა უმაღლეს დონეზე განვითარებული. ჩაის პლანტაციები ისეთი ჰქონდა, ახლა თქვენ უფრო გახსოვთ, მე სად მოვესწარი ამ დროს, ხო? ფოტოებით და ვიდეოებით მაქვს ნანახი, როგორი პლანტაციები იყო გურიაში მართლაც. აი რომ ვუყურებ ხოლმე, გული მწყდება, როგორ გაანადგურეს ყველაფერი. დღეს რა ხდება ბატონოსას? ნათი, ახლა სურათი რაჩვენებენ ბევრს არჯერა. ეს საქართველოაო? საქართველოში შეიქმნა არა მარტო უნიკალური ჩაის პლანტაციები, საქართველოში შეიქმნა მსოფლიოში პირველი ჩაის საკრეფი მანქანა საქართველო, რომლის გენერალური კონსტრუქტორიც გახლდათ ჩემი სადიპლომო ნამუშევარის ხელმძღვანელი, სოციალისტური შრომის გმირი, შეიძლება ვიღაცას ახლა გაეცინოს და მაშინ ეს იყო უმაღლესი წოდება, ლენინური პრემიის ლაურეატი შალვა კერესელიძე და 6 ადამიანი იყო წარდგენილი ლენინურ პრემიაზე და ეს იყო მსოფლიოში პირველი ჩაის საკრეფი მანქანა, რომელიც შემდეგ ქართველებისგან გადაიღეს იაპონელებმა და დღეს იაპონია უშვებს აი ჩაის საკრეფ მანქანებს ზუსტად ქართველებისგან წაღებული კონსტრუქციით და მისი მიმბაძველობით. ჩაის საკრეფი მანქანები იქეთ იყოს, ჩაის გადამამუშავებელი ფაბრიკები, ლიმონათის წვენების ქარხანა, ფაბრიკები, კიდე ვიმეორებ, წვენების ხარისხი იყო დაბალი, ჩაის გადამუშავება იყო დაბალი ხარისხის, მაგრამ ამას ჭირდებოდა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამას ჭირდებოდა გადაიარაღება, ისევე როგორც გადაიარაღდა ქართული ღვინის ქარხნები, რომელიც ჯერჯერობით გადარჩა ღვინის მრეწველობა მეტნაკლებად, გადაიარაღება და როგორც ახლა გამოდის უნიკალური ქართული ღვინოები, გინდა ვიზუალურად, გინდა შიგნით ჩამოსხმული მასალით, ასევე გამოვიდოდა ქართული ჩაი. მე ამას წინა ჩინეთში ვიმოგზაურე, გავედი ჩინეთში, დიდი ბაზრობა იყო ჩაის. რამოდენიმე ხარისხის ჩაი ავარჩი, ახლა მე ესე სუნით და ყნოსვით ხო ვერ გავიგებდი, თვითონ გამყიდველებს ვკითხე და მირჩიეს რამოდენიმე ჩაი, ეს არისო მაღალმთიანი ჩინეთის ჩაიო. ვიყიდე, წამოვიღე და შემდეგ გადავყარე ეს ჩაი, იმიტომ რომ ვერ უძლებდა კრიტიკას. ნუ შეიძლება ჩინელისთვის ეს კარგია, მაგრამ სოფლიო ბაზარზე ჩვენი ჩაი უფრო კარგი იქნებოდა, მაგრამ არ უნდა განადგურებულიყო. განადგურდა როგორც ბუჩქები, ასევე განადგურდა ჩაის ფაბრიკები ყველა სოფელში, გურიაში, სამეგრელოში. ზოგადად სოფლები განადგურდა ბატონოს? ზოგადად სოფლები, აჭარაში. ანუ მე როდესაც დავდიოდი ხოლმე რაიონებში გადაღებაზე და მიწევდა ძალიან ბევრ სოფელში მოგზაურობა, ასე რომ ვთქვათ, ზოგადად სოფლები არის მიწასთან გასწორებული. აი როგორ ვუთხრა მაყურებელს, იცით, დაუშვათ, არის 10 სახლი სოფელში. იმ 10 სახლიდან მხოლოდ ერთი ადამიანიღათ უცხოვრობს. დანარჩენი ზოგი საზღვაო
გარეთ არის წასული, ზოგი თბილისშია წასული, მიტოვებული, ან იყიდება, ან ესე არის უპატრონოდ აბალახებული და მიტოვებული და გული დამწყდა. ხადას ხეობაში რო ვიყავი წასული სოფელ წკერეში, ორი ბებო დამხვდა იმ ხელა სოფელში, ერთ დროს რომ გუგუნებდა მართლა და სკოლა რო სავსე იყო ბავშვებით. ორი ბებო დამხვდა სოფელში. ანიჩკა და თამარა ბებო და მითხრეს, რომ ჩვენც რო დავიხოცებით ამ სოფელში არავინ აღარ იქნებაო. აი ასე არის მთის სოფლები ბატონსასა დაცრილი. ზოგადად არის ყველაფერი მიწასთან გასწორებული. არა სკოლები, არა ბაღები, არა ამბულატორიები, არაფერი არ არსებობს ზოგადად. ნათია, მე იმ თაობას მივეკუთვნები, რომლის დროსაც ქართული სოფელი შენდებოდა. ეს არის 60-იან და მე იმ თაობას მივეკუთვნები ბატონ სოსო, რომ ინგრევა. რომ ინგრევა. სოფლები და ზოგადად ინგრევა. მამაჩემი მეუბნებოდა, რომ აი თითქმის სოფლებში ორსართულიან სახლზე დაბალი სახლი პრაქტიკულად აღარ იყო. მამაჩემი მეუბნებოდა, რომ ადრეო სოფელშიო ერთ თავაც ჰქონდაო ორსართულიანი სახლი და დანარჩენი პატარა სახლები იყო, რა თქმა უნდა, ძალიან ბრაზობდი, იმიტომ რომ მამაჩემს მოწონდა ის წყობა, იმიტომ რომ იმ წყობისთვის იომა, იმ წყობისთვის დაიჭრა მეორე მსოფლიო ომში, უამრავი ორდენები მიიღო და ღარიბი ადამიანი შემდეგ შეძლებული და დაფასებული ადამიანი გახდა, მაგრამ მე სულ ვებრძოდი, რომ რატო ლაპარაკობ ესე მეთქი და მე წავიკითხე იაკობ გოგებაშვილის ქართული სოფლის აღწერა. პირდაპირ წერია. ერთი თავადი სახლი იდგაო სოფელშიო და ერთი ეკლესიაო. დანარჩენი იდგავს პატარ-პატარ-პატარ-პატარ ქოხებიო. და იმ მე მოვესწარი იმას, რომ შენდებოდა, შენდებოდა, განსაკუთრებით ენგურგესის შენებლობა რო დაიწყო. მაშინ დაიწყო შენებლობა და ვასილ მჟავანაძე რო გაივლიდა ხოლმე, დაინახავდა ლამას სახლს, ჩაიკით დადიოდა, გააჩერებდა ჩაიკას, იკითხავდა ვისია ეს სახლიო და შემდეგ შეაქებდა მეპატრონეს ყოჩახ, კარგი სახლი აგიგიაო და აი ესეთი კომუნისტური ხელისუფლებაც მაშინ და ხა მე კი არ ისე კი არ გამიგოთ რომ კომუნისტურ პარტიას ვაქებ, მაგრამ მაშინდელი კომუნისტები იყვნენ პატრიოტები. უხაროდათ რომ მისი ქვეყანა შენდებოდა. ნახეთ რამდენი რამე გაკეთდა. კრემლის უჩუმრად აშენდა თბილისში სპორტის სასახლე. კრემლის უჩუმრად აშენდა სამასიარაგველის ძეგლი, დინამო სტადიონის რეკონსტრუქცია მოხდა და შემდეგ დიდი რისკის ფასად ვასილ მჟავანაძე მოახერხა ვახტანგ გორგასალის ძეგლის დადგმა. მე ხო მახსოვს რა ამბავი იყო, მე 6 კლასში ვიყავი, რომ ვახტანგ გორგასალის ძეგლი გაიხსნა ელგუ ჯამაშუკელის შესანიშნავი ნამუშევარი, კრემლში ეუბნებოდნენ, ჩვენ მეფე დავამხეთო და თქვენ მეფის ძეგლი გინდათ დადგათო? თქვენ ხო გაქვთო იური დოლგორუკის ძეგლიო, ისო თავადი იყო. Ну ეს თავადი იყო, ის მეფე იყო და მოკლედ ვახტანგ გორგასალის ძეგლი დაიდგა. შემდეგ ისევე მოხდა, რომ თელავში დაიდგა პატარა კახის ძეგლი, შემდეგ თბილისში დაიდგა ჯუმბერ პატიაშვილის დროს უკვე დავით აღმაშენებლის ძეგლი და დავით აღმაშენებლის პროსპექტი ეწოდა პლეხანოვის ყოფილ პროსპექტს. ეს ყველაფერი ძველი შემორჩენილი. ეს ყველაფერი ძველია. ეს ყველაფერი ძველია. ეხლა კი ბატონო, შენდება მაღალი კორპუსები, მაგრამ ნახეთ რა ღირს. რა თქვია, შენდება ბატონო. რა ღირს. ადგილი აღარ არის თბილისში, რომ ადამიანმა ისუნთქოს. ხო და ზუსტად იმდენად არის ეს კორპუსები ერთმანეთში ჩაჭედილი განსაკუთრებით საბურთალოზე, ვაკეში, მაგრამ ვაკეში, ვაკეში განსაკუთრებით. აღარ არის ფიზიკურად ადგილი, რომ ადამიანმა ისუნთქოს. ეხლა როგორ არის, იცით, მე ინჟინერი ვარ. კი. თუმცა დიდი ხანი ინჟინერად აღარ მუშაობ, მაგრამ მაინც მესმის იმდენი, რომ კომუნისტების დროს სახლები რო შენდებოდა, ინსოლაციის დაცვა ხდება. ინსოლაცია რო აღნიშნო, ვინც ტექნიკურ საკითხებში ვერ ერკვევა, ინსოლაცია არის ის, რომ ერთი სახლი მეორე სახლს არ უნდა ჩრდილავდეს და მზე უნდა ადგებოდეს, კი. მზე უნდა ფარავდეს ყველა მხრიდან ამ სახლს. ეხლა რა ხდება? ერთმანეთზე მიდგმული კორპუსები ფანჯარას რომ გამოვაქვს ადამიანი მეორე ლამის ხელი ჩამოართვან ადამიანის სახლთან, ასე რომ ვთქვა, ლამის ხელი ჩამოართვან და მერე მეორე ის ძველი ვიწრო ქუჩები არ ყოფნის არც კომუნალური საშუალე, ანუ წყალი, კანალიზაცია, წყალარინება, ეს ყველაფერი გაყვანა სამყაროს მოწესრიგებას. ეს ყველაფერი ერთ მოედანზეა, ანუ
მოედანს რას გულისხმობ? თალკე საკითხავია ბატონსაცო, რამდენად მყარად არის ეს კორპუსები აშენებული და როგორ, ანუ კი, გასაგებია რომ ეს ტენდერში იგებენ, მაგრამ ვინ ამოწმებს ამ ყველაფერს? მე როგორც ვიცი, შემოწმება არის ნულის. აი ეს იმ დღეს ვკითხულობდი რაღაცას ინტერნეტში და ასე ეწერა, ეს ძველი აშენებული კორპუსები, ეს არის ლვოვი, ეს არის ჩეხურები, იმდენად დიდი რკინის კონსტრუქციებით არის აშენებული და ისეთი გამაგრება აქვს ამ კორპუსებს, რომ ძალიან საშიშროების წინაშე დააყენა ერთ-ერთმა ექსპერტმა ახალ აშენებული კორპუსები, იმიტომ რომ აბსოლუტურად შემოწმების გარეშე, ან შემოწმება ნაცნობობით, მეგობრობით, ახლობლების ჩარევით ხდება და საერთოდ ეჭქვეშ დააყენა ასე რომ ვთქვათ, აი მყარი საძირკვლის და მყარი ზოგადად კედლების და ყველაფრის კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა. ჯერ დავიწყოთ, ნათია, რა ღირს ეს შბინები. Ну, სასწაული ფასები ეს ერთი. ძალიან ძვირი, თუმცა ერთი სხვა საკითხია კიდევ ყველაზე რთული, რა საშიშროების წინაშე შეიძლება დაიწყოს. ხო, ეხლა გადავალ მანდ. კი. მხოლოდ და მხოლოდ სამუშაობის მწარმოებლის სინდის ნამუზია დამოკიდებული ეს. თუ არის სინდისიანი ადამიანი, ააშენებს მყარად, მაგრამ ცოტა უსინდისო გინახავთ ბიზნესში? თუ ადამიანი არის უსინდისო, მიაფუჩეჩებს, აი არის კორპუსები, რომ ლურს მას რომ მიაჭედებენ, კედელი შიგნით واردება. ანუ ხელია კედელი. ანუ როგორც იყვიან მუყაოთი და გიფსო კარდონით არის აშენებული. ანუ აი სწორედ ამას ვკითხობი, რომ შედარება იყო ამ ძველ აშენებულ კორპუსებს და ახალ აშენებულ კორპუსებს შორის და აბსოლუტურად ყველაფერი იყო იქ ხაზგასმით, ერთ-ერთი არ მახსოვს თქვათ რომელი ექსპერტი საუბრობდა ამაზე. აი იმ ენი ცვლილება იყო აქ დაფიქსირებული ძველსა და მე ამით რისი თქმა მინდა რომ ყველა დეტალს უკვირდებოდნენ ძველად როგორ რას აშენებდნენ ისე სტანდარტები აღარ არსებობს კი აი რა რის საფუძველზე ადრე იყო ეხლა შენ ვიცი რომ არ ახარ ტექნიკური განათლება არა გაქვს და სნიპები ერქვა სტრაიცელსკიენ პრავილაი ნორმი სნიპ მოკლედ აი ამ სნიპებს ვინმე რო გადაუხევდა ციხი არ ასწდებოდა უბრალოდ და რამდენ მიწიზურას გაუძლო თბილისმა და მხოლოდ ამხოლოდ იშვიათად აი პატარა ბზარები მე მახსოვს სპიტაკის მიწიზურა რომ მოხდა ისეთი რყევა იყო რომ მე მეგონა თავზე დაგვექცეოდა შენობა მაგრამ გაუძლო თბილისმა და ეხლა არ ვიცი როგორც იყვიან ღმერთმა დაგვიფაროს სერიოზული და ძლიერი მიწისძვრისგან მე არ ვიცი რა მოხდება. განსაკუთრებით რთულ მდგომარეობაში ეს ვაკე საბურთალოა. Ну, იცით, რა შეა საქმე? ჯერ შეესივნენ ვაკეს, იმიტომ რომ ვაკეში მიწა ძვირია. კი. აღარ დარჩა ვაკეში ადგილი და ეხლა გადმოვიდნენ საბურთალოზე. მეც თო საბურთალოზე ვცხოვრობ და მე მახსოვს იყო ესეთი ლაპარაკი რომ საბურთალოზე 4-5 სართულიანზე მაღალი სახლის აშენება არ შეიძლებოდა. მაშინ იყო მშენებლობის სამინისტრო და იყო მეორე დაწესებულება სახმშენი, ანუ მშენებლობისა და არქიტექტურის სახელმწიფო კომიტეტი. აი ეს ორი უწყება კურირებდა მშენებლობას და რატომ? რატომ და იმიტომ რომ ნიადაგი შემოწმებულია საბურთალოზე და არ შეიძლება მაღალი სახლების მშენებლობა. არის თბილისში ადგილები, კლდოვანი ადგილები, სადაც მაღალი სახლის აშენება შეიძლება, მაგრამ არის ადგილები, სადაც არ შეიძლება. არავინ არაფერს არ უყურებს. აშენებენ და აშენებენ და ბატონო, მე მინდა გადავიდე უკვე სოფლის მეურნეობის საკითხებზე და დანარჩენ ჩვენი გადაცემის დრო დავუთმო სოფლის მეურნეობას, იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანი დამეთანხმება ახლა ალბათ და ძალიან ბევრი ადამიანის კითხვას დავსვა მე ეთერში. როდესაც ჩავდივარ თხილ ბოსტნის მაღაზიაში, ქართული კიტრი ღირს 6 ლარი, 5 ლარი ყველაზე დაბალი ფასი. თურქული ლარი იმ დღეს აქცია იყო, კი, ლარზე ნაკლები. ან 2 ლარი ყველაზე მაქსიმუმ. ქართული კიტრი დაუშვათ. კიტრი, პამიდორი რა ღირს ამა? ანალოგიურად მე მგონი 8-9 ლარი. ვიდან 12 ლარამდე? ეს ქართული. ქართული, ქართული, ვარდისფერი, პამიდორი. 12 ლარი ღირს. კი ბატონო, ხილი ავიღოთ.
ნებისმიერი ბოსტნეული ავიღოთ და ნახეთ რა მდგომარეობა გვაქვს. ეს არის პირდაპირ ხელისუფლების დანაშაული. მე ვიცი რომ თქვენ სოფლის მეურნეობის საკითხებში ექსპერტი ბრძანდებით გაქვთ, ინსტიტუტი დამთავრებული სასოფლო სამეურნეო დოქტორი. ერკვევით ამ საკითხებს და მე იმიტომ დოქტორია ვარ. ნახევარი ამ საკითხს დავუთმო. სად ფასდება დღეს საქართველოში გლეხი? როგორ უფასებენ მას მოსავალს? და რატომ ღირს ქართველი გლეხის ნაწვალები პროდუქტი შედარებით კი არა 100% ძვირი და თურქეთიდან შემოყრილი ნაგავი, პირდაპირ ნიშნულობით ვიძახი ნაგავი, რომ არ ვიცით რა შემოდის და რას გვაჭმევენ, ღირს გაცილებით იაფი. ეს არის ქართული გადის თურქეთში. კი ბატონო, ეს არის თავრობის ხელშეწყობა ხელისუფლების გლეხების მიმართ. მე ვიყავი ლაგოდეხში და ყვარელში და ხალხმა დამპალი ბადრიჯანიდან იორი გადაყარა, იმიტომ რომ რეალიზაცია არ ქონდათ და ვერ ყიდიდნენ. მე გეტყვით რა შეესაქმე. გაუქმებულია თურქეთსა და ირანს და საქართველოს შორის შეზღუდვა, სავაჭრო შეზღუდვა. ანუ თავისუფალი ვაჭრობა ირანსა და თურქეთსა და საქართველოს შორის და ყოველგვარი დაბეგვრის გარეშე შემოდის აქ ის პროდუქტი, რომლის მოყვანაც შეიძლება საქართველოში. აი მაგალითად კარტოფილი ავიღოთ. კარტოფილი შემოდის თურქეთიდან და იმაზე დაბალი ფასი აქვს ვიდრე ქართულ კარტოფილს. და ეს რომ ასე არ მოხდეს, რა უნდა გაკეთდეს? სუ ამას ვამბობდი და სუ ამას მოვითხოვდი, მაგრამ ნუ ვინ არის მომსმენი? ვინ მიგდებს ყურს? უნდა მოხდეს იმ პროდუქციის დაბეგვრა, საბაჟო კოდექსი უნდა შეიცვალოს და უნდა დაიბეგროს ის პროდუქტი, რომლის წარმოება შესაძლებელია საქართველოში. ანუ კარტოფილი, პომიდორი, კიტრი და სხვადასხვა კიდევ ხილი და სხვადასხვა პროდუქტი, რომლის წარმოებაც აქ არის შესაძლებელი. ანუ იქიდან შემოსული უფრო ძვირი უნდა ღირდეს, ვიდრე აქ. მაშინ ექნება გლეხ სტიმული, რომ იმუშაოს და მოიყვანოს თავის მიწაზე ის, რაც მოდის საქართველოში. ადამიანებს, რომლებსაც დღეს პურის ფული არ აქვთ, როგორ იყიდის იმ პამიდორს, რომელიც 8 და 9, თქვენ ძალიან 12 ლარამდე ღირსა ქართული პამიდორი, ხო? ანუ როგორ იყიდის ადამიანი, როგორ შეძლებს, რომ 1 კილო მაინც ხო უნდა იყიდოს, ხო? კიდე მეტიც, კიდე თუ არესი ამბავი. ბატონო, თურქეთში რატომ არის, აი, თუნდაც სოფლის მეურნეობა ასეთ უმაღლეს დონეზე განვითარებული, ხო? მოდით ჩამოთვალოთ, იმიტომ რომ ხელისუფლება ხელს უწყობს გლეხს, ხელს უწყობს აქვთ მაცივრები, აქვთ სათბურები, აქვთ ჩხამქიმიკატები, დახვნა, თესვა, ყველაფერი შედის სახელმწიფო პროგრამაში. ჩვენთან რა შედის? ერთადერთი რაღაცას გამოაცხადებენ, რომ მიიღეთ ამ პროექტში მონაწილეობა, იმდენ საბუთს გთხოვენ, რომ ეს გლეხი ვერ იგებს ამ კომპიუტერში, რა შეავსოს, როგორ შეავსოს. პიარ კამპანია არა აქ ხელისუფლებას და ზოგადად სოფლის მეურნეობის სამინისტროს. და კიდევ ერთი საკითხი, საირიგაციო სისტემა. კი ბატონო. ყველა დამეთანხმება, ვინც ავტომანქანით ან ავტობუსით არის გადასული თურქეთში, აი გზის პირიდან ძალიან კარგად ჩანს, როგორ არის სარწყავი სისტემები დაქსელილი. სასმელი წყალი არ გვაქვს, რომელ სარწყავ წყალზე უნდა ვილაპარაკოთ? საგარეჯო, რომელიც წყალზე დგას, მოსახლეობას წყალი არ აქვს სასმელი. ნათია, სხვა რამეს ვამბობ. სარწყავ წყალზე ვილაპარაკოთ? სასმელი ეს ძალკე საკითხია. თურქეთი, რომელიც ითვლება მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე ცხელ ქვეყნად და წყლის პრობლემა ნამდვილად უდგას თურქეთს, ირიგაცია არის უმაღლეს დონეზე და ჩვენთან 50,000-ზე მეტი, ზუსტად არ მახსოვს ციფრი, მდინარეა დიდი და პატარა და ჩვენთან ირიგაცია არის მომსპარი. საირიგაციო სისტემები იყო, აი ალაზნის სარწყავი სისტემა და სხვა და სხვა, ახლა აღარ ჩამოთვლი. ესეც გაიძარცვა საბჭოთა კავშირის დანგრევის დროს, ყველაფერი მილები და რაც იყო, ყველაფერი გავიდა ჯართის სახით და ეხლა ფაფხურობენ, რაღაცას აშენებენ აქა-იქ, მაგრამ როდის იქნება ეს ყველაფერი? და სასმელ წყალზე საერთოდ აღარ ვლაპარაკობ. ეხლა საქართველოში, სადაც ჯოხს შეარჩობ, ყველგან სასმელი წყალია და სირცხვილია, რომ ჩვენ სოფლებში ვედროებით ქალბატონები ეზიდებიან წყალს. გრაფიკით მოდის წყალი, გრაფიკით მოდის, ის 2-3 საათი უნდა მოასწრო, რომ წყალი აიღო და საბანად გასარეცხად, მოსარწყავად, სასმელი წყალი, ხო? თუ არადა უნდა ამოიტანოს, აიდანღაც უნდა ეს მძიმე ჭურჭელი ყოლას ხომ არ აქვს აქში მაგათა? კი ბატონო, მაგაზე როგორ შეიძლება დღეს 21 საუკუნეში
ჩვენი ქვეყანა ფაქტიურად წყალზე დგას, ხო? წყალზე დგას, ეგ თქვი ზუსტად. წყალგან წყალია, როგორ შეიძლება რომ სასმელი წყლის პრობლემა გქონდეს ბატონს? ჯოხს რო ჩაასობ, არის წყალი და რაშია საქმე? იყო პროექტები ამ წყალ მომარაგების და ძალიან ბევრ სოფელში რო ვკითხულობდი, იყო პროექტი, შეიჭამა ფული და პასუხი არაგო არავინ. ეს დღეს სოფლის მეურნეობის მინისტრია თავმომწონებით რომ გამოდის ხოლმე, რომ ჩვენ ამას ვაკეთებთ, რა არის გაკეთებული, მე მაინტერესებს. სეტყვის საწინააღმდეგო პროგრამა იყო, ვერ გაამართლა. ო, სეტყვის საწინააღმდეგო პროგრამა ხა. ვერ გაამართლა. არის კიდევ ძალიან ბევრი მილების პრობლემები, აი სარწყავი პრობლემები, რთველი ყოველთვის პრობლემები პრობლემის წინაშე დგას, ატმის პროცესი ყოველთვის პრობლემის წინაშე დგას, იმიტომ რომ ხალხს მოსავალი ულპება და ადგილზე ყრის ხოლმე და მართლა ძალიან ცოდოა გლეხი, რომელიც წლიდან წლამდე შრომობს, ბანკის ვალს იღებს, ბატონს ასე ჩვენ რამდენჯერ გქონდა კახეთიდან ჩართვები, ხომ გახსოვთ პირდაპირ ეთერში რომ ადამიანები გვეუბნებოდნენ, რომ ჩვენ ბანკის ვალი გვაქვს აღებული, იმითი გავწამლეთ მოსავალი, იმითი მოუარეთ, იმითი მოვიყვანეთ ყველაფერი და საბოლოო ჯამში როდესაც ელოდებიან რეალიზაციას, ხო? არაფერი შედეგი არ არის, ვერ ყიდიან. ალბათ მაყურებელმა ძალიან კარგად იცის, აი მე უფრო კახეთის მხარე ვიცი კარგად, როდესაც მივდივარ ხოლმე კახეთში, ხო? ესეთი ვედროებით აქვს გარეთ გამოტანილი და იქიდან გზავრი თუ გამვლელი ან გამოვლელი იყიდის იმ ატამს, იმ ყურძენს თუ რაც არის, რომ აი რაღაცა ორი კაპიკი იშავოს, ხო? ამ ადამიანებს ოჯახი აქვთ, ამ ადამიანებს შვილები ყავთ, სწავლა უნდათ, განათლების მიღება უნდათ და მერე კიდე გვიკვირს რატომ მიდიანო საზღვარგარეთო ჩვენი მოქალაქეები? არანაირი გასაქანი არ არის ქვეყანაში. ნათია დაიცალა სოფელი მუშა ხელისგან. მე ახლა გორის რაიონში ნათესავები მყავს და სხვათა შორის ძალიან გამრჯი ადამიანები არიან, ახალგაზრდები არიან და გააშენეს რაღაცა რაოდენობაზე ხეხილი. და შემოდგომაზე, როდესაც კრეფა, ახლა ორი ადამიანი ვერ მოკრეფავს დიდი რაოდენობით ხეხილს, მუშა ხელს ვერ შოულობთო. მუშა ხელი აღარ არის, იმიტომ რომ ვინც შრომის უნარიანი არის, გაიქცა და წავიდა. იგივე ახლა ჩაი მართალია განადგურდა ჩაის ბუჩქები, მაგრამ თურქეთში გადადიან ჩაის კრეფა, როცა თურქულ ჩაის კრეფენ, იქვე აბარებენ. გერმანიაში მარწყს მაგალითად, ხომ გახსოვთ რა აბარი ყავასთან დაკავშირებით? საბერძნეთში გადადიან და უმძიმეს ვითარებაში, აი 45-48 გრადუსიან სიცხეში, თანაც იქ ქვეწარმავლები დასრეალებენ, ამიტომ მუხლს ზემოთ რეზინის ჩექმებს იცმევენ და რევმატიზმებით ავადდებიან და მათრახით ადგას თავზე ზედამხედველი. აი გადადიან და ციტრუსებს კრეფენ. და ამით მდიდრდება ის ქვეყანა, სადაც მუშაობენ და ჩვენებს რაღაცა კაპიკებს აძლევენ. აი ეს ყველაფერი მოგვარებადია. აი თქვენ დაიწყეთ იმით, რომ 100 საწარმოს პირობა ქონდა დაბადებული. მე სწორედ იმიტომ დავიწყე ბატონსაც, რომ მე პირადად გამოსავალს ხომ ამდენი წლის ჟურნალისტი ვარ და ამდენი წელია მიმყავ სოციალურ-ეკონომიკური გადაცემები პირდაპირ ეთერში. მე ვფიქრობ და არ ვიცი რამდენად მართალი ვარ, შეიძლება არ დამეთანხმოთ, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მართებული გზა ახლა არის სამუშაო ადგილების შექმნა. სოფლების მოწესრიგება, სოფლის მეურნეობის მიხედვა და იმ ახალგაზრდების დაბრუნება, რომელიც არის საზღვარგარეთ. ისინი თვითონ დაბრუნდებიან, ნათია. კი ბატონო. ძალი დაბრუნება არ შეუქმნი ბატონო, ისინი აუცილებლად დაბრუნდებიან. ის ქალბატონებიც დაბრუნდებიან, წლობით რომ იტალიაში არიან, გადახვეწილები და სხვის მოხუცებს უვლიან და საბერძნეთში და თურქეთში სავსე არის ჩვენი ქალბატონებით, რომლებიც უვლიან მოხუც ადამიანებს და თავიანთი ოჯახები მიტოვებული ყავთ. ნათია, ყოველას უნდა სამშობლოში ყოფნა, ყოველას უნდა თავის შვილებთან, შვილიშვილებთან ყოფნა. მრავალი დედა არის, რომელიც სკაიპით ზრდის თავის შვილებს და წლობით ვერ ნახულობს. ისინი დაბრუნდებიან სუყელა. სუყელა როგორია? 95% დაბრუნდება. შეიძლება 3-4-5% დარჩეს, ვინც იქ ან გათხოვდა, ან დაოჯახდა და შერეული ოჯახი შექმნა, შეიძლება ისინი დარჩნენ. დანარჩენები დაბრუნდებიან და ჩვენ დაცლილ ქვეყანას ისევ ელის ეს გავსება, მაგრამ აი ეხლა თქვენ 100 საწარმოთი რომ დაიწყეს, დაიწყეთ. მე მართლა იმედი მქონდა რომ 100 საწარმო. მე ძალიან დიდი იმედი მქონდა. ეხლა უყურე ნათია რა ხდება. 100 საწარმო. თითოში რომ 1000 კაცი დასაქმდეს. ესე იგი
100000 კაცი დასაქმებული გამოდის. მინიმუმ 10000. არა, ეხლა რა გეტყვი. 100000 კაცი ხო დასაქმდებოდა. არა, მე 100 რატო უნდა გაჩერდე? კიდე 100 აშენებდი, მაგრამ. ებატანა. 100000 კაცი ხო დასაქმდებოდა. 4-ზე გაამრავლე, იმიტომ რომ საშუალოდ 4-სულიანი ოჯახი 400000 კაცი დაკმაყოფილდებოდა ამ 100 ქარხნით. და განარამდენი ადამიანი ცხოვრობდა საქართველოს. მე მოემატებოდა, მაგრამ სამწუხაროდ არ განხორციელდა ეს 100 საწარმო საშენება და მანამდე შევარნაძის დროს იყო მილიონი ადგილი. გახსოვს ალბათ, რა ვიცი, ძალიან ახალგაზრდა ხარ, მაგრამ მოქალაქეთა კავშირს ჰქონდა ესეთი ლოზუნგი: მილიონი სამუშაო ადგილი. ეს გამოდგა ბლეფი. შემდეგ ნაციონალები რომ მობძანდნენ, პლაკატები ჰქონდა გაკრული 1000 საწარმო. ნუ ბიძინა ივანეშვილს ქემეც ცოტა ჭკვასთან მიახლოებული 100 საწარმო ჰქონდა ნათქვამი. 1000 საწარმო, ესეც ბლეფი გამოდგა და მეცაც გეტყვით. დავიბრუნო ჩვენი საწარმოები. მე ხო კარგად მახსოვს, მაშინაც კენჩს ვიყრიდი მე საკრებულოშიც და პარლამენტშიც. დავიბრუნო ჩვენი საწარმოები, ანუ საწარმოების გასხვისება კი არა, ხალხზე დეპრივატიზაცია და ხალხზე გადანაწილების პროგრამა ქონდა ნაციონალურ მოძრაობას. ის თვილი გამოდგა, ესეც თვილი გამოდგა, მაგრამ როდესაც ქართული ოცნება მოდიოდა ხელისუფლებაში, გამეხარდა, იმიტომ რომ შედარებით უფრო რეალური დაპირებები ქონდათ. 100 საწარმო მართლა რეალურია. ეხლა 70 რეგიონია, მუნიციპალიტეტია საქართველოში. ეხლა 100 რო გავყოთ 70-ზე, რა გამოდის? 3-4 საწარმო ანდა მაგალითად თბილისში, რუსთავში, ქუთაისში, ბათუმში შეიძლება 3-4 კი არა, 6-7 საწარმოს გახსნა და ეს უფრო რეალისტური იყო, მაგრამ მე ვერ ვხედავ ას საწარმოს. ვერც მე ვერ ვხედავ სამწუხაროდ. ბატონ სასო, მე მინდა გითხოთ და ისევ დაუბრუნდა სოფლის მეურნეობას. ერთს დავამატებ ნათია. ყოველთვის ვაცხადებდი, აი წეღან მინდოდა და კიდე კაი გამახსენდა არ დამავიწყდეს. როდესაც ეს პროგრამა განხორციელდა, კი არ განხორციელდა და გამოცხადდა ცეტყვის საწინააღმდეგო პროგრამა. მე მახსოვს საბჭოთა კავშირის დროს ეს პროგრამა იყო და არ იმუშავა. კახეთი მაინც ისეთყვებოდა. ეხლა ისევ ეს პროგრამა. სულ რამდენიმე დღის წინ იყო საშინელი სეტყვა საგარეჯოში. არ უნდა ახალი ველოსიპედის გამოგონება. რო დაისეთყვება, შემდეგ ამბობენ, იცი რა, უფრო დაისეთყვებოდა ეს სამსახური რო არ ყოფილიყო. ამას ჭირდება ბადეები. გერმანიაში, ეხლა საფრანგეთი მოვლილი მაქვს, მთელი ჩრდილო საფრანგეთი. ეს ბადეები როგორ კეთდება ბატონო, უფრო დეტალურად რომ აუხსნათ. ქარხანა, ფაბრიკები არის ბადეების გამოსახვები და რამდენად მარტივია გასაკეთებლად, აი რამდენად ძალუცხერ ხელისუფლებას რომ ეს გააკეთოს, რამდენად არის პრაქტიკა ამისი, რამდენად მარტივია ამის გაკეთება, რატომ არაკეთება? მაგას არ ვლაპარაკობ მარტივია თუ რა არის. ევროპიდან გადმოვიღოთ ეს. კარგი, კარგი, ევროკავშირის ასოცირებულ წევრობაზე რო ვლაპარაკობთ და მარტო ვიზო რეჟიმზე და მარტო კანდიდატის სტატუსზე რო ვლაპარაკობთ, გადმოვიღოთ გერმანია, სადაც კლასიკურად მოდის ყურძენი, უნგრეთი და საფრანგეთი, ესპანეთი, იტალია, გადაფარებული აქვთ ბადეები, რომელშიც ვერ ატანს სეტყვის მარცვალი. და ამით არც რაკეტებია საჭირო, რაკეტები თან საშიშია, თვითფრინავები დაფრინავენ იქ. აი ეს იცავს ამ ყველაფერს და ამის ფაბრიკა ქარხნების გაშენებას არაფერი არ უნდა, გამზადებული ბადეების ქარხნები იყიდება, უნდა შეისყიდონ, ჩამოიტანონ, ააწყონ და ყველა რეგიონში თვითო ბადეების ქარხანა რო აშენდეს, დავივიწყებ ჩვენ სეტყვისგან უზარმაზარ დანაკარგებს. და კიდევ ერთი, კახელები ჩივიან ხოლმე ყოველთვის, მე ჩავდივარ ხოლმე რთველის დროს. შხამქიმიკატებიო უფრო წამლავენ და აფუჭებენო ვენახსო, იმიტომ რომ ინდოეთიდან შემოდის დაბალი ხარისხის შხამქიმიკატები. რა უნდა შხამქიმიკატების აშენებას? კარგი, ბოინგის ფაბრიკას და ქარხანას ვერ ავაშენებთ. ბალისტიკური რაკეტების წარმოება ჩვენ არ გვექნება, მაგრამ შხამქიმიკატების წარმოებას რა უნდა? ქართული შხამქიმიკატების წარმოებით გლეხიც, ფერმერიც ამოისუნთქავს, იმიტომ რომ იაფი იქნება
და ხალხის დასაქმდება. ეს არის ელემენტარული საკითხები. პირველ რიგში არის დასაქმების პრობლემა მოსაგვარებელი. ჩვენ როგორც რითიც დავიწყეთ უბრალოდ. აბა რა არის დასაქმების პრობლემა? იმიტომ რომ აი ეს არის ძალიან ჯაჭური პროცესი, რომელიც ყველაფერი ერთმანეთზე არის დამოკიდებული და ეს თუ არ მოგვარდა, რეალურად არც ის პრობლემები არ მოგვარდება, რომელიც არის დღეს ხელისუფლებაში. არც ეს სიღარიბე. ამ სიღარიბეს ფიზიკურად ვერ მოაგვარებ. რა აი, რანაირად ბატონსაცო, კაი, დაუშვათ შემოგივიდა განცხადება, კიდე მისცემ სოციალურს, კიდე მისცემ რამდენ ადამიანს დააკმაყოფილებს, ხო? ან რას უშველის ის 60 ლარი, რომელსაც უხდიან მოსახლეობას? ეს ხომ არაფერი არ არის. ეს ადამიანი არის ერთ წერტილზე გაყინული, უმოქმედო, უნარო, რომელსაც არაფერს არ თავაზობს ხელისუფლება, გარდა იმის, რომ წელიწადში ორჯერ მიაქვს აღდგომოთ და საახალწოს პატარა ნობათი. ნათია, მე ვარ მემარცხენე ალიანსი ქვია ჩვენს პარტიას და ვარ სოციალისტი. კი ბატონო. ბუნებითად სოციალისტი ვარ და პოლიტიკური მემართულებითად სოციალისტი. ამიტომ მინდა რომ ბიუჯეტი იყოს სოციალური, მაგრამ ვოცნებობ ისეთ ქვეყანაზე, რომ სოციალური დახმარება ადამიანს არ დაჭირდეს და ვინმემ რო შეთავაზო სოციალური დახმარება. ისე რა ბატონო, სოციალური დახმარებები განვითარებულ ქვეყნებში არის მხოლოდ იმ ადამიანებზე, ვინც არის შშმ პირი, ვისაც არ შეუძლია გადაადგილება, ვინც ვერ იმუშავებს, ვისაც აქვს სხვადასხვა დაავადება და სხვადასხვა სპექტრის მქონე ადამიანია. მე არ დავასახელებ ახლა, არ ჩამოთვლი დაავადებებს. მხოლოდ ასეთ კატეგორიას ეს ცოტაა, მე ცოტანი არის. ეს არის ცოტა. მხოლოდ ამ კატეგორიას აქვს დახმარება. დანარჩენი ადამიანები მუშაობენ. აი ხა მაგალითად, როდესაც იდება რაიმე ვაკანსია დაუშვათ და იქ იწერება დამსაქმებელი და დღეს ყველა აბსოლუტურად საქართველოში ვიღებთ 20-დან ან 18-დან 30 წლამდე, 18-დან 25 წლამდე, 20-დან 35 წლამდე. იცით, 35 წლის შემდეგ არავის არავინ აღარ სჭირდება ჩვენს ქვეყანაში. ეს როგორ უნდა გავიგოთ? ვაკანსიებს დაამატეთ ერთი რამ. და ასე ინგლისურის ცოდნა აუცილებელი. ინგლისურის ცოდნა, კი ბატონო. ან რომელიმე ევროპული ენის. კი ბატონო. და ასევე მინდა აღნიშნო და მე ჩემი მოსაზრება ვთქვა უბრალოდ, მე მაგალითად მგონია რომ ის 50 და 60 წლის ადამიანი უფრო გამოცდილია ვიდრე ახალგაზრდა თავის სფეროში. მე არ ვიძახი ერთ-ერთ რომელიმე ასე რა ვთქვა სპეციალობას, მე ზოგადად საუბრობ მასწავლებელზე, ბაღის აღზრდაზე, ანუ ექიმზე, რატომ იმას ხომ წლების ცოდნა აქვს, დაგროვებული წლების პრაქტიკა აქვს დაგროვებული. რატომ არ უნდა მიიღო დაუშვათ 50 წლის ადამიანის სამსახურში, რადგან გონიათ რომ ის შრომის უნაროა, თუ აი რასთან გვაქვს საქმე? ეს სასწრაფოდ არის ჩემი აზრით საკითხი მოსაწესრიგებელი. ნახეთ როგორ არის, 45 წლიდან უკვე 40 წლიდან ადამიანებს სამსახური არ აქვთ, არც პენსია აქვთ, არიან საშუალო ასაკში, ვეღარ მუშაობენ, არავინ აღარ იღებს და საწავიდნენ რა გააკეთონ? გავიხსენოთ სულ ცოტა ხნის წინამდელი ისტორია საქართველოსი, როდესაც სააკაშვილი იყო საქართველოს პრეზიდენტი, მან განაცხადა 40 წლის ზევით ადამიანები მე არ მჭირდებაო. ეხლა თვითონ გახლავთ უკვე 50-ს გადაცილებული, მალე 60-ს მიუკაკუნებს. მე ერთი რამე მინდა ვთქვა, მაშინაც ვამბობდი და ეხლაც ვიტყვი. რატომ დაწერა კონსტანტინე გამსახურდია თავისი უკვდავი რომანი ტეტროლოგია დავით აღმაშენებელი 60 წლის ასაკში? რატო 20 წლის ასაკში არ დაწერა? იმიტომ რომ ასაკს მოაქვს გამოცდილება. ასაკს მოაქვს ცოდნა, ყველაფერი. გონებაც მწიფდება მაგ პერიოდისათვის. რატო დაწერა ზაქარია ფალიაშვილმა 50 წლის ასაკში თავისი უკვდავი ოპერა დაისი? და არა ერთი მაგალითი მინდა მოვიყვანო ამისი. ჩემი აზრით, საწარმოში თუ დაწესებულებაში თუ რაც არ უნდა იყოს. მე იმას კი არ ვიცახი რომ ახალგაზრდები არა, ეხლავე ვიცი. ჩვენ ახალგაზრდებიც გჭირდება. ეხლავე ჩამოვაყალიბებ ჩვენს კონცეფციას. არა, ეხლა ნახევარ წუთს ჩამოვაყალიბებ. მე ვფიქრობ, საწარმო იქნება თუ ოპერის თეატრი იქნება, თუ დრამატული თეატრი იქნება, თუ კინოსტუდია, თუ რა იქნება, ასაკოვანი ადამიანები და ახალგაზრდები გვერდიგვერდ უნდა მუშაობდნენ, მათი გამოცდილება და მათი ახალგაზრდობა ერთმანეთს შეავსებს და ეს ძველი თაობა აღზრდის ახალ თაობას, როგორც იყო თავის დროზე საქართველოში ყოველთვის. და მე ვეთანხმები რომ
გეთანხმებით, რომ ეს არის ძალიან სწორი და ძალიან მართებული და ყოველთვის მისაღები უნდა იყოს წესით და რიგით. აი, ამისი მოწესრიგება, ჩემი აზრით, ხელისუფლებას ძალიან მარტივად შეუძლია. ზუსტად ამაშია საქმე, რომ მარტივი გასაკეთებელია ეს ყველაფერი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სოფლის მეურნეობა რომ აღორძინდეს, არ არის საჭირო დიდი ინვესტიციების ჩადება. ამისათვის საჭიროა საბაჟო კოდექსში ცვლილებების შეტანა და თურქეთიდან და ირანიდან, თუნდაც რუსეთიდან, თუნდაც რუსეთიდან რა უნდა შემოვიდეს, იქეთ უნდა გავიტანოთ, უნდა აიკრძალოს კი არა, დაიბეგროს იმ პროდუქციის შემოტანა, რომელიც საქართველოში იწარმოება: კარტოფილი, ხახვი, პამიდორი, კიტრი, ხილი და ასე შემდეგ. არ იბეგრება და მეტიც, დემპინგური ფასებით შემოდის. სპეციალურად აი ჩვენი მეზობელი თურქეთი ხანდახან იმაზე დაბალი ფასებით, ანუ დემპინგური ფასებით ყიდის აქ ისეთ საქონელს, რომ აქ სპეციალურად არ განვითარდეს სოფლის მეურნეობა. ან მაგალითად ვითარდება ბატონსაცა დღეს, როგორც სოფლის მეურნეობა მუშაობს, თქვენი აზრით განვითარებულია? არა, განვითარებული არ არის, უბრალოდ ჩვენი სოფლის მეურნეობის პროდუქტი არის ძალიან კარგი. აი მაგალითად სვანური, კარტოფილი. კი, აბარა. ახალქალაქის კარტოფილი. მარნეულის პამიდორი, იქ კი არის ერთი კომბინატი მარნეული, მაგრამ ხედავთ, ირანიდან შემოდის უფრო იაფად და მარნეულის უფრო ძვირია. ამიტომ ადამიანი ყიდულობს იაფიანს და ამიტომ უნდა დაიბეგროს იქიდან შემოსული, რომ ქართველს მიეცეს, მე ქართველში საქართველოს მოქალაქეს გულისხმობ, მიეცეს იმისი საშუალება, რომ მან იმუშაოს და აწარმოოს თავისი პროდუქცია. და ნახეთ, თურქებს აქედან გააქვთ ქართული პამიდორი, ქართული კარტოფილი და იმას მიირთმევენ და ჩვენ გვაჭმევენ ნაგავს შემოტანილს იქიდან. დიდი მადლობა ბატონსაც. მადლობა თქვენ. ჩემი გადაცემის სტუმარი, გმადლობთ მობრძანებისთვის და რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის საინტერესო საუბრისთვის დიდი მადლობა. მემარცხენე ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი ბატონისოსო შატბარაშვილი იყო. დიდი მადლობა. მე ჟურნალისტი ნათია მაზანაშვილი ვარ. დღეს გახდა სოციალური თემატიკა. გმადლობთ გვისმენდით, გვიყურებდით პირდაპირ ეთერში. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, თუმცა წინ ძალიან საინტერესო გადაცემები გაქვთ, ასე რომ არ გადართოთ, დაელოდით.